გამარჯობა. ეს არის ჩემი პირველი YouTube ვიდეო. ცოტა ნერვიულობ. საჭირო ჩავთვალე, რომ გაგაცნოთ ჩემი თავი, ვინ ვარ საერთოდ, რას ვაკეთებ ან რა მინდა აქ. მე ვარ ლიკა ჯორბენაძე, 20 წლის. ხოვრობ ამჟამად რუმინეთში, ჩემს ქმართან ერთად. ნელ-ნელა გავიხსნები. მიუხედავად იმისა, რომ მარტო ვარ სახლში და კამერას ვესაუბრები. მოდით დავიწყოთ ჩემი ბავშვობიდან. ვინ ვარ? ყოვი 3 წელი ცხოვრობდი ბებია ჩემთან ერთად, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს. პერიოდი აწუხებდა ჯანმრთელობის პრობლემა, რომ ვიგაუსკდა ეს რო გავიგე, ამის შემდეგ დამეწყო პანიკური შიშები, ყოველ ღამე მეს ისვრებოდა, რომ რაღაც ცუდი მოსდიოდა, ტიროდი გიჟივით ძილში, თან არ მეხვიძებოდა, დედა ჩემი მაღვიძებდა ხოლმე საბოლოოდ და სულ სველი მქონდა მთელი სახე და თვალები გასიებული. ბავშვობაში მახსოვს, ეს ბებია ჩემს რო ვუყურებდი და რო ვიცოდი რომ რაღაც აწუხებდა, მეტირებოდა ხოლმე სულ. ღმერთს ვთხოვდი ხოლმე რომ ღმერთოზე აქ ხო პირველი მე მოუკვდა, თქვენი მისი სიკვდილი არ დამანახო და მეტი არაფერი არ მინდა. რო ვერ გადავიტანამ ადამიანის დაკარგვას, იმდანაც ძვირფასია ჩემთვის. ძალიან ხშირად მაქვს ცუდი ფიქრები იმ ადამიანებთან დაკავშირებით, შევით, ვინც ძალიან მიყვარს და ძალიან ძვირფასია ჩემთვის. 3 წლის განმავლობაში ვიზრდებოდი ბებია ჩემთან ძველ თბილისში და ეს არის ჩემი საყვარელი უბანი. ბებია ჩემს მემართ, რაც სიყვარულით მაკავშირებს. ამან ჩამომაყალიბა იმ ადამიანად, რომელიც ვარ დღეს. არის ყველაზე თბილი, ყველაზე კეთილი, ყველაზე უშუალო და უბრალო ადამიანი. 3 წლის ვიყავი, როდესაც ჩემი ყველაზე მხატვრულ ტანვარჯიშზე აქ სადმე ფოტოს დავდებ ჩემი შეჯიბრიდან. 10 წლის განმავლობაში პროფესიონალურ დონეზე ვიყავი ხატური ტანვარჯიშით დაკავებული და ძალიან შემიყვარდა ეს სპორტი. ჩემი აზრით, აუცილებელია რომ ბავშვი რომელიმე სპორტით მაინც იყოს გატაცებული, იმიტომ რომ იქ იმდენი მეგობარი შევიძინეს, ბორებზე დაუდიოდით, იმდენი კარგი მოგონება დამიგროვდა, რომ დღესდღეობით ამას რო ვიხსენებ, ვარ უბედნიერესი, რომ ეს წლები გამოვიარე. ისე იზრდები ამ პროცესში და იმდენ გამოცდილებას იღებ, რომ ვერც წარმოიდგენთ. როცა ევროპის ჩემპიონატზე უნდა გავსულიყავი, მიწევდა 3 თვით სკოლის გაცდენა და ეს იყო ზუსტად ის მომენტი, როცა დავწყვიტე რომ თავი დამენებებინა მხატვრული ტანვარჯიშისთვის, მაგრამ იმდენად მიყვარდა, რომ მაინც დავდიოდი დარბაზში, მაინც ვარჯიშობდი ჩემთვის, ძალიან გამიჭირდა, მაგრამ დავიწყე დარბაზში ვარჯიში და ეს ძალიან დამეხმარა ზუსტად იმ მოთხოვნილებების შევსებაში, რასაც მოვითხოვდი მე მხატვრული ტანვარჯიშისგან და ზუსტად ეს შემივსო დარბაზში ვარჯიშმა და ძალიან შემოყვარა და დღემდე ძალიან მიყვარს და ვერ წარმოვიდგენია ჩემი თავი როგორი ვიქნებოდი ვარჯიშის გარეშე, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ანტიდეპრესანტი, ეს არის ჩემი ფსიქოლოგი და ყველაფერი, როცა სულ ხასიათზე ვარ, როცა მეტირება, როცა ძალიან ბედნიერი ვარ, ყოველთვის ვარჯიშობ და ბოლოს შანსი არ არის რომ მე სულ ხასიათზე გამოვიდე დარბაზიდან. ყავს ორი ძმა, დაჩი და ნიკა. ნიკა არის 15 წლის, დაჩი არის 10 წლის. 5-5 წელი არის ზუსტად ჩვენ შორის სხვაობა. და ეხო, ყველა ძალიან მენატრება, იმიტომ რომ ვარ რუმინეთში წამოსული და ძალიან მალე უკვე 3 კვირა ნაკრები დარჩა და ჩამოვალ თბილისში და ძალიან მახარებს ეს ფაქტი. მიუხედავად ამ ბედნიერი წლებისაც ტანვარჯიშს უკავშირდება. ზუსტად ამ პერიოდში ჩემთვის ყველაზე ცუდი მოგონება დამრჩა, ასე ვთქვათ, როცა ვიყავი 10 წლის. მამა ჩემი ზუსტად ჩემს დარბაზთან მუშაობდა ჭიდაობის ფედერაციაში და ყოველთვის მასთან ჩავდიოდი ხოლმე, შემდეგ კი სახლში მივდიოდით ერთად. ერთ დღესაც ზოგადად ძალიან შეშარებავში ვიყავი ყოველთვის, ძალიან მორიდებული ვიყავი, არასდროს არ საუბრობდი ბევრს, ძალიან მერიდებოდა უფროსების, ისე მოხდა რომ ძალიან გვიანობამდე დამტოვეს სავარჯიშოდ და საბოლოოდ ყველა ბავში წავიდა, მე მიყვებოდი ხოლმე რამოდენიმე ის გაჩერებამდე ჩადიოდნენ. მამაჯერსაც რო დაურეკე, მითხრა რომ შეხვედრაზე იყო და ეხო მოვიდოდა ფედერაციასთან და ბარემ ჩავსულიყავი და მეც აი მოვიკრიბე მთელი ძალა, რომ მეთქი ლიკაი მარტო უნდა ჩახვიდე. დაახლოებით 1 კილომეტრი იქნება იქამდე ალბათ, ან 1.5 კილომეტრი. დედა ჩემს დავურეკე, თაველაპარაკებოდი თან მივდიოდი. მამა ჩემს რო დავურეკე, ჯერ კიდევ არ იყო მოსული ფედერაციასთან. არ ეთველოდებოდი, ანუ იმდენად მორიდებული ვიყავი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შიგნით ვერ შევედი. მამა ჩემი რო არ იყო იქ, ვერ შევედი შიგნით და არადა იქ დაცვაც იყო, მაგრამ ჩემი მორიდების და გამო ავდექი გარეთ და ველოდებოდი მამაჩემს. აი, ყოველთვის წარმოვიდგენდი ხოლმე, ერთი გოგო ყვებოდა, რომ ვიღაც კაცი გაეკიდა და მაგის მერე სულ ფიქრობდი, რომ აი, არ ვიცი, ვინც ტანვარჯიშის საგნები იცით, გურზა არის ესეთი, ჩათვალეთ ბიტა რო გეჭიროს ხელში. ყოველთვის ფიქრობდი, მეთქი რო რამეთქო, მაგას ამოვიღო და ჩავარტყო. ხოცა ერთმა კაცმა ჩამოიარა, რომელიც თავიდანვე არ მომეწონა, კაცნაირად ავადმყოფურად მიყურებდა. ძალიან შემეშინდა, აი, გული შემეკუმშა. ძლივს
წავიდა და გზაზე გადადიოდა უკვე და უცებ ამოირბინა ჩემსკენ და მორბის. ცოტა ხანი ველოდები რომ მეთქი იქნებ რამე დაუვარ. ისიც მეშინოდა რომ აი ძამში შარა არ ვიყო თქო რა. უკვე რომ ხედავ ანუ ამ კაც რო აი აქ არის და ამორბის ჩემსკენ, გავიქეცი. ოღონდ სულიყავი ფედერაციაში რომელიც ჩემგან ორნაბიჩი იყო. მაგრამ მე ამის ვაგეო დროუკენი გავიქეცი დარბაზში რომელიც არის 2 კილომეტრში. ვაუ! იმ მომენტში ძალიან შემეშინდა. დღემდე როდესაც ვაკეში იმ ადგილას ჩავივლი მანქანით, ფეხით ვერ ჩამივლია кайხანი. ეგ მომენტი მახსენდება, როცა იმივრბოდი, იძალით ხალხო ისე რომ აი ვერაფერს აღარ ხედავდი და უკან გამოვიხედა, ანუ მეგონა რომ აღარ მომსდევდა და რო დავინახე, ეს იყო ჩემთვის ყველაზე ცუდი მომენტი. რაღაცნაირად არ მჯერა თან ამას რო უყვები, იმიტომ რომ მხოლოდ ძალიან ახლო ადამიანებისთვის მომიყოლია. მხოლოდ პირველივე ვიდეოში რო უყვები, ჩემთვის ცოტა რთულია, მაგრამ თან მინდა რომ ვიცეროთ რაღაცნაირად ეს მომენტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ შეცვალა ამ მომენტმა ჩემს ცხოვრებაში. ყველაზე ბედნიერი მომენტი იყო, როცა კიბეებზე სანამ დარბაზში შეხვალ, დავინახე ერთ-ერთი ბავშვის მშობელი, ჩავეხუტე. ვერ საუბრობდი, ბადმყოფი იყო ვიღაც. შეიძლებოდა არც არაფერი არ ეკნა ჩემთვის, მაგრამ რა თქმა უნდა ეს მომენტი დიდ ტრავმად დამრჩა. სახლში მოსვლისთანავე, როდესაც მოუყევი დედა ჩემს, ჩავიკეტე ძალიან. იმ დღეს ზუსტად მახსოვს ჩემი ფიქრი, რომ დაუჯექი და მე გარეთ ვერასდროს ვეღარ გავალთქო. მეგონა რომ ვერასდროს ვეღარ გავადგავდი გარეთ ფეხს. მეშინოდა სახლში მარტო დარჩენის, მეშინოდა კიბეებზე ჩასვლის ამოსვლის, მეშინოდა მაღაზიაში გასვლის. ეს შიში დღემდე მაქვს. აი დანიშნულების ადგილამდე ოღონდ თავისუფლად და უსაფრთხოდ მივიდე და მთელი გზა ვარ დათრო გონული. რა თქმა უნდა, ახლა იმდენად აღარ ვარ და ვცდილობ რომ მოვერიო ამ შიშს. ალბათ ვისაც იგივე გამოგიცდიათ და ვისაც ეს შიში გაქვთ, უფრო გამიგებთ ვიდრე სხვები. საშინელებათა ფილმებს ვერ ვუყურებ, ან თუ ვუყურებ, მე ღამე ვერ ვიძინებ, მარტო ვერ გავდივარ. იმედია თავი არ მოგაბაზრეთ ამ ყოველფრით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ცოტა მაინც ზოგმა თავის თავიც ამოიცნო. მინდა რომ ერთმანეთს რჩევებიც გავუზიაროთ, რამენაირად როგორ გავუმკვლავდეთ ამ შიშს. ეს ყოველფერი რომ შევაჯამოთ, ვიტყოდი იმას, რომ ძალიან წუხარ გოგოებს ესე რო გვიწევს ყოველდღე იმის ფიქრი, რომ აი მოდი ახლა ცოტა ისე ჩავიცვა, რომ რამე არ მოხდეს. მგონი რაღაც იმის შიშები უფრო გაგაცანით ვიდრე ჩემი თავი. ჩავაბარე სამედიცინო უნივერსიტეტში. თავიდან მედიცინის ფაკულტეტი მინდოდა, ბაბუა ჩემი არის ქირურგი და ბავშვობიდანვე მაინტერესებდა ძალიან ეს სფერო, ყოველთვის დავყვებოდი საავადმყოფოში, დავესწარი რამოდენიმე ოპერაციას. როგორც კი დადგა ჩემი აბიტურიენტობის ჟამი, ძალიან ხშირად, როდესაც ვიძინებდი, ერთებოდა საშინელი რამ, სტრესის გამო იყო. მიღვიძებოდა, ოღონდ საწოლიდან ვერ ვინძრეოდი, მგონა რომ უკვდებოდი. ძალიან საშინელი გრძნობა იყო. შესაბამისად ძალიან სტრესული იყო ჩემთვის აბიტურიენტობის პერიოდი ზუსტად ამის გამო. როდესაც გამოცდები ჩავაბარეთ, გადავიფიქრე მედიცინის ფაკულტეტი, ზებდი სხვადასხვა ფაკულტეტებს, რომ მივხვდი, რომ არ მინდოდა. თითქოს უბრალოდ, რასაც ბავშვობიდან ხედავდი, ავიჯერე, რომ მე სამედიცინო სფეროში ადგილი მაქვს. ჩავცვარე ფაკულტეტი და ჩავწერე ფიზიკური მედიცინა და რეაბილიტაცია, რომელიც უფრო ახლოს იყო, ასე ვთქვათ, ჩემს სპორტულ გატაცებასთან. სტატის პირველი კურსი მივხედავდი იმისა, რომ ძალიან კარგი ჯგუფები მყავდა, ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ყველასთან დღემდე. ისევ ძალიან დიდ სტრესში ვიყავი, შეულად არ მომწონდა იქ სწავლა. ყველაზე მეტად სტრესი იმან გამოიწვია, რომ ყველასთანამ დაიწყებოდა. მე გავაკეთე ვარჯიშის პროგრამები, ვატარებდი ონლაინ ვარჯიშებს. ძალიან მომეწონა ეს საქმე, მიყვარდა, როდესაც გოგოებისგანაც ზუსტად იმ ენერგეტიკას ვიღებდი, რასაც გავცემდი. პერიოდში თითქოს ძალიან გავიზარდა, შემოსავალი გამიჩნდა, არ ვიყავი არავის და დამოკიდებული. ვიყავი უფრო თავდაჯერებული. მინდოდა რომ კიდევ და კიდევ უფრო გავითარებულიყავი და აქ არ მორჩენილიყო ეს ყველაფერი. და როგორც კი უნივერსიტეტი დაიწყო, მოგეხსენებათ რომ სამედიცინოზე ძალიან ბევრი გაქვს სასწავლი და არ არის ესეთი მარტივი რომ სხვა საქმეს მიხედო და პარალელურად ამდენი იმეცადინო, ისწავლო, გამოცდები ჩააბარო და თან იმუშაო. ამიტომ აღარ მქონდა იმის რო ფიზიკურად რო დაუშვათ ონლაინ ვარჯიშები ჩამეტარები და რაღაც პერიოდი მაინც ვატარებდი, მაგრამ იმდენად გადავიწვი ემოციურად და ფიზიკურად რომ ისევ დამეწყო ეს შფოთვები და სტრესი. მალევე მივხვდი, რომ რამე უნდა შემეცვალა. როდესაც პირველად ვუთხარი დედაჩემს, რომ მინდა რომ აკადემიური ავიღო და დავისვენო ამ ყოველფერისგან, ცოტა ხანი მივხვდე სად მინდა, საით წავიყვანო ჩემი ცხოვრება. დედაჩემისგან არ მქონდა იმის მოლოდინი, რომ მიდი შვილობა, აიღე აკადემიური, რაც გინდა ის გააკეთე. ძალიან რთული პერიოდი იყო ჩემთვის, პლუს იმიტომ, რომ თან დრო წამოვიდა რუმინეთში. ნათესაობი რა სიტყვიან, ის რა სიტყვის. მე ეს ყოველფერი არ მაინტერესებდა, იმიტომ რომ ზუსტად ამ პერიოდში, ვინც იცით და ვინც არ იცით, ბევრია ჩემი არის კოსმეტოლოგი, 2 წელზე
მეტია უკვე ამ საქმით არის დაკავებული და მე მაწუხებდა ძალიან საშინელი აკნე, აი აქ დავდო ფოტოს, მე ცალკე ვიდეოსაც ჩავწერ თუ გაინტერესებთ ეს თემა. მეგია ჩემმა მიმკურნალო, ამზადებდა ამდენი წლის მანძილზე პროდუქტებს, ძალიან ბევრი ადამიანს უშველა და ზუსტად მაგ დროს TikTok-ზე დავდა ერთი ვიდეო, სკანთან დაკავშირებით, არ მეგონა ამ ხელო გამოხმაურება თუ მოყვებოდა. დღეში 500-ზე მეტი რეკვესტი შემომივიდა, რომ მივხვდი რომ ბებია ჩემი უკვე გიშდებოდა იმდენი ადამიანი ურეკავდა, რამე უნდა გამეკეთები? არ ვიცი როგორ რანაირად, მაგრამ ძალიან დიდი მონდომებით ორ კვირაში გავაკეთეთ ბრენდინგი, სტიკერები, ლოგო, შეფუთვები, ყველაფერი უკვე მზად იყო და 2021 წლის 20 მაის ჩაუშვით გაყიდვაში მილამ სკინკეირი, რომელიც დღესდღეობით ჩემი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი არის. ძალიან მიხარია რომ ესე განვითარდა. ეს არის ჩემი უპირველესი საქმე და ასევე მეორე საქმე დავიწყეთ მე და დედაჩემმა, სპორტული ტანსაცმლის შეკერვა, ხვა. ესეც ჩვენი მეორე ლოგო. უნივერსიტეტს რაც შეეხება, ყველაზე სწორი ნაბიჯი იყო ჩემს ცხოვრებაში, ჩემი აზრით. ნაბიჯმა დღეს აქ მომიყვანა. ძალიან წარმატებული ბრენდი შევქმენი, მეორე ბრენდზე ვმუშაობ. არ გავჩერდები არანაირად. როცა აკადემიურს ვიღებდი, არ მქონდა არაფერი დაწყებული არც ბიზნესი. ზუსტად ვიცოდი, რომ მე ჩემ თავს პირველ რიგში დაუმტკიცებდი, რომ ეს გადაწყვეტება იყო ყველაზე სწორი გადაწყვეტება, რაც მთელი ცხოვრების განმავლობაში მიმიყია. ძალიან მაბედნიერებს. ეხლა კი მოდით ცოტა მოგიყვები ჩემი და სანდროს ურთიერთობის შესახებ. სანდრო გავიცანი, როცა ვიყავი 17 წლის, იყო 21 წლის, ჩემზე 4 წლით დიდია. გაგვაცნო ერთმანეთი ჩვენმა საერთო მეგობარმა. იმ ეტაპზე სხვა ადამიანი მომწონდა, ძალიან ისე აგრესიულად ვიყავი განწყობილი, ხოლოდ ამ ფაქტის გამო რომ სხვა მომწონდა და უგრძნობდი რომ ჩვენს დაახლოებას სიოვდნენ. მივწერა ჩემს მეგობარს პირდაპირ რომ მეთქი ვიცი რასაც სიოვდ, არ არის საჭირო. ყველაფერი სანდროს რო უთხრა, სანდრო მომწერა იმ ღამეს. რა მომწერა? სკრინს თუ ვიპოვი, აი აქ გადმე მოვათავსებ. უცებან ძალიან გაბრაზდი, მეთქი უკაცრავად. მე რო ვგრძნობდი რომ უნდა და საუბრის გაგრძელება, მეთქი აბა ეწავედი, მე ვიძინებ თქო. ამის მერე რაოდენიმე ჯერ მომწერა და სინაუდი. უკვე რაოდენიმე თვე ესე გაგრძელდა. შემდეგ კი შევხვდი იმავე მეგობრის დაბადების დღეზე, ვინც ერთმანეთი გაგვაცნო. არც ჩემი ტიპაჟი არ იყო, არც ჩემ გემოვნებაში არ ჯდებოდა. ამის შემდეგ უკვე ის ვინც მომწონდა გაქრალ, წავიდა. ამის შემდეგ რამოდენიმე ჯერ ჩემი ძმა მიმყავდა ხალხო ყველგან, რომ მარტო არ ყოფილიყავი სანდროსთან ერთად, იმიტომ რომ მარტო მეგობრობა თუ გამოგვივიდოდა, ერთობის დაწყების მომენტი იყო ძალიან რთული ჩემთვის და მეგონა რომ 40 წელს გავთხოვდებოდი და საერთოდ გათხოვებაზე ზედმეტი იყო საუბარი. მე კინოში წავედით, მე კიდე ერთხელ გავედით, ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ. საბოლოოდ დავიწყეთ შეხვედრა. უცებ ისე შემიყვარდა რომ ვერც გავაცნობი ერე რუსეთში შესთავაზეს თამაში და უარი თქვა. მის შემდეგ მოკლედ ვიცოდი რომ რაღაც შემოთავაზება ექნებოდა და მოუწევდა წასვლა და არ ვიყავი ამისთვის მზად, იმიტომ რომ აი როგორც გითხარით ეს აბიტური ორიენტობის და უნივერსიტეტის მომენტი იმდანად სტრესული იყო ჩემთვის, რომ მეგონა სანდროს გარეშე ვერ გავუძრავდი. რუმინაჩიც ძალიან სპონტანურად წავიდა, გაფრენამდე ორი კვირით ადრე მითხრა რომ მიდიოდა და თითქოს ვერ მოასწარი იმის გაცნობიერება რომ მიდიოდა. მე მიხარია რომ სანდრო რუმინაჩი წამოვიდა, იმიტომ რომ არ წამოსულიყო. მე დღეს ესეთი ძლიერი, ესეთი დარწმუნებული ჩემ თავში არ ვიქნებოდი არანაირად, იმიტომ რომ მარტო როცა დავრჩი ჩემ პრობლემებთან და როცა მარტო გავუმკვალდი ამ პრობლემებს, ზუსტად მაშინ გავხდი 100-ჯერ უფრო ძლიერი ვიდრე ვიყავი. კი ძალიან რთული იყო დისტანციური ურთიერთობა და წელიწადში მარტო 2-ჯერ უწევს ჩამოსვლა და ძალიან რთულია, მაგრამ საზამთარში ჩამოვიდა, 2 წელზე მეტი არ მყავდა ნანახი და ძალიან უცხო გრძნობა იყო ჩემთვის, თითქოს ეხლა გავიცანი და პირველად ნახე აეროპორტში როცა შევხვდი, მაგრამ თან ძალიან სასიამოვნო გრძნობა. ამის შემდეგ გუდაუში წავედით რამოდენიმე დღით, პირველად დავდექი მაშინ თხილამურებს, ბევრჯერ წავიქეცი და უკვე ძალიან დაღლილი ვიყავი. მოდი ფოტოები გადავიღოთო და ზურგით გადავიღოთო ისე რომ ანუ მთები და ჩვენ რაღაცა. უცებ ესე ხარზე ესე ხელი დამადო უკვე სრავალ მოიხედეთო და უცებ რომ მოვიხედა ცოლად გამომყვებიო და აი აქ ვიდეოს სადმე დავდებ. და მოკლედ როგორც ვიდეოზე ხედავთ, არ მოველოდი საერთოდ. მანამდე თან ერთხელ გამიღადავა, ისე დისბეჭედით მთხოვდა ხელს
და ამის გამო ისევ მეგონა რომ მეხუმრებოდა 5 წუთი ვიდაკი და მაგას ვეუბნებოდი უაჭველი მეხუმრები თქო არ მჯერა მართლა ამბობ რა ხდება პასუხი მითხარი სანამ არ გადაგაგდე აქედანო და დავეთახვე ვაუ უცე მაჯახა რომ რუმინა ჩვენ და წასულიყო მაგ დღიდან ორ კვირაში უკვე და მითხრა რომ ბილეთი გიყიდეო, სახლიც მოუძებნე და ვიქირავეო, მოკლედ ყველაფერი უკვე მოწყობილი ქონდა. შენ თვითონ გადაწყვიტეო, თუ გინდა ეხლა წამოდიო, თუ გინდა მერე წამოდიო ზაფხულშიო, მოკლედ შენ როგორც გინდა მოიფიქრე და გადაწყვიტეო. რა თქმა უნდა, თავიდან ცოტა შეშინებული ვიყავი, იმიტომ რომ უნდა წამოსულიყავი სრულიად უცხო ქვეყანაში, უცხო ქალაქში, უცხო ხალხთან, თან მივხვდი ბევრი რაღაციდან გამომდინარე, რომ ახალი გამოწვევები არის ყველაზე გარდამტეხი ცხოვრებაში. და ყველაზე მეტად გზრდის ადამიანს, ამიტომ წამოვედით ორ კვირაში გამოფრინდით რუმინაჩში და უკვე აი ერთი წელი გახდება იანვარშიაც რუმინაჩში ვცხოვრობ სანდროსთან ერთად. ზაფხულისთვის უმთავრდება ახლა კონტრაქტი, შეიძლება კიდევ ერთი წელი დავუშვათ, შეიძლება წამოვიდეთ თბილისში. თბილისიდან რუმინათამდე მანქანით ჩამოვედით და ძალიან ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო მანქანით ამ ხელგზაზე წამოსვლა 4000-ზე მეტი კილომეტრი გამოვიარე და ძალიან წუხარი რომ მაშინ არ გადავიღე YouTube-ისთვის ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან სამახსოვრო და კარგი ვიდეო მე გამოვიდოდა, მაგრამ ინგერით ბევრი საინტერესო ვიდეო. შემდეგი ვიდეო დაიდება ბუდაპეშტიდან უკვე. გამოიწერეთ ჩემი არხი. ძალიან დიდი მადლობა, ვინც აქამდე მიყურეთ. ძალიან მიხარია თუ აქამდე მოხვედით და ცოტა მაინც გამიგეთ ან გამიცანით. თუ მოგეწონათ, დამიტოვეთ კომენტარი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი აზრი. სადმე ქვევით გამოვანათებს ჩემი ინსტაგრამი, მიომოს ინსტაგრამსაც დაგიტოვებთ და რა თქმა უნდა, დამასაბსკრაიბეთ და მოიწონეთ ჩემი ვიდეო. აბა, კარგად.